ადგილობრივი ტელევიზია მეცხრე არხი, მთავარი გამოწვევები, პრობლემები და წინსვლა. მთავარი პრობლემა ახლა პირველ ეტაპზე ჩვენთვის მაინც არის დაფარული სონის გაზრდა, ხარისხიანი პროდუქცია და მიმდინარეობული პროდუქცია. რაპირობებში უხდება მუშაობა ახალ ციხეში მოქმედ ერთადერთ ტელევიზიას. ჟურნალისტები, რომლებიც დღის განმავლობაში ინფორმაციას აგროვებენ, საღამოს სიუჟეტებს ამონტაჟებენ და გვიან პირდაპირ ეთერში გადაცემებს უძღვებიან. საკმაოდ რთულია და ნერვებიც საჭირო ამისთვის, კარგი განზრენერვები და ამდროულებთან იყვები, ხო ესეც არის, მაგრამ უნდა დაჯდებ ხიარულ განწყობაზე, თავი არ უნდა აჩვენო, ნაკურებოს რომ რაღაცა ძალიან დაღლილი ხარ და კი, რა თქმა უნდა, უნდა იყო ხალისიანი. რას ყვებიან მეცხრე არხის თანამშრომლები სამუშაო გარემოსა და თავიანთ საქმიანობაზე? ყველა, ასე ვთქვათ, სხვა ტელევიზიაში თუ მუშაობს ახალ ამბოჩი ჟურნალისტი, მას იმის იქით არ ეხება არაფერი. გარდა ამისა, არა მარტო ვთქვათ მუშაობს როგორც ჟურნალისტი, ახალ ამბებში ვთქვათ მუშაობს ჟურნალისტი და იმის იქით არ ეხება არაფერი, ნუ არის პროდიუსერი და იმის იქით არ ეხება არაფერი და ასე შესაბამისად. ჩვენ შემთხვევაში თითო ადამიანს მინიმუმ 4-5 ასე ვთქვათ პოზიცია აქვს მარკეტინგული. და სოფლიორი არ გვაქვს, მაგრამ ვცდილობ დავიზებიროთ რამდენიმე წარკითხვის შემდეგ. ზოგჯერ არის ხოლმე შემთხვევები, რომ ვერ ვასწრებთ უბრალოდ გადახედვასაც კი და ამ შემთხვევაში უკვე იძულებული ვართ თვითონ ტექსტებიდან ვიკითხოთ, ალბათ მაყურებელი ამასაც შეამჩნევს. უყურეთ პარასკევს 20 საათზე სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეულ გადაცემაში კვირის აქცენტი. მოგესალმებით, მე თამუნა უჩიძე ვარ. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. გუშინ 21 ნოემბერს ტელევიზიის საერთაშორისო დღე აღინიშნებოდა. 21 ნოემბერი ტელევიზიის საერთაშორისო დღეთ გაერო 1996 წელს გამოაცხადა. დღეს ადგილობრივი ტელევიზიის მეცხრე არხის შესახებ ვისაუბრებთ. მეცხრე არხი 1998 წლიდან ახალციხის, ადიგენის და ასპინძის მუნიციპალიტეტებში მაუწყებლობს. მას აქვს როგორც საინფორმაციო პროგრამები, მაგალითად ექო და კვირის ექო, ასევე აქვს გადაცემები დიალოგი, პროფესია და სხვა გადაცემებიც აქვს მას. იმის შესახებ, თუ რა პრობლემებში უხდება მუშაობა ადგილობრივ ტელევიზიას, რა წინსვლა და წარმატებები აქვს, ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ადგილობრივი ტელევიზიის მეცხრე არხის დირექტორი მაია იბელაშვილი და ამავე ტელევიზიის ჟურნალისტი თიკო კურტანიძე. მოგესალმებით, პირველ რიგში მოგილოცავთ ტელევიზიის საერთაშორისო დღეს, წარმატებებს გისურვებთ და დიდ მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მობრძანებისთვის. მაია, თუ აღნიშნეთ გუშინ ტელევიზიის საერთაშორისო დღე და თუ იყო რაიმეთი განსხვავებული ეს დღე ტელევიზიის თანამშრომლებისთვის? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მინდა ძალიან ბევრი წარმატება გისურვოთ და წინსვლა, ასევე დაუღალავი შრომის სურვილი და ენთუზიაზმი დიდი, იმიტომ რომ სატელევიზიო შრომა არის გაცილებით მძიმე და რთული და ამას თქვენ ნელ-ნელა იგრძნობთ უფრო მეტად. მოკლედ, ყველაზე მთავარი მაინც არის, რომ მქონდეს სურვილი, რომ ეს ყველაფერი არა მარტო ვთქვათ, რასაც დაინახავ, დაწერო, არამედ მიიტანო და საკუთარი თვალით ანახო მაყურებელს. ძალიან მიხარია, კიდევ ერთხელ გილოცავთ, ახლა რაც შეეხება ტელევიზიის საერთაშორისო დღეს. პრინციპში ეს უკვე მარტო ჩვენ აღარ გვეკუთვნის. ამ რეგიონში ყველა მოღვაწე ტელეკომპანიას თუ ამ სფეროში მომუშავე ორგანიზაციას ვულოცავ. რაც შეეხება საერთაშორისო დღის აღნიშვნას, ვისაც, ასე ვთქვათ, ვინც მოგვილოცა, ესენი იყვნენ ICCN-ის სამოქალაქო საზოგადოების ჯგუფის აქტივისტები და მხარდამჭერები, ასე ვთქვათ, მხოლოდ მათი მხრიდან იყო ესე ღიად გამოხატული. მოვიდნენ ტელევიზიაში ჩვენთან, გაეცნენ ჩვენი მუშაობის სპეციფიკას, დაინტერესდნენ თუ რა პირობებში გვიწევს მუშაობა, რა პრობლემები გვხვდება მასალის მომზადების პერიოდში და რეალურად ის შედეგი, რაც არის ხოლმე საღამოს იმ სამწუთიანი სიუჟეტის უკან, რამხელა შრომა და ენერგია არის საჭირო და რა თქმა უნდა, იყო ამ ყველაფერთან ერთად მხიარულება, ტორტი და ასე შემდეგ. ალბათ დღის ბოლოს იყო. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მათ, იმიტომ რომ როგორც წესი ხოლმე ჟურნალისტის შრომა არის დაუფასებელი და ის მცირედი ყურადღებაც არის ხოლმე უზარმაზარი ენერგიით აუმსები თითოეული ჩვენგანისთვის. ასე რომ კიდევ ერთხელ ვულოცავ ყველა ტელევიზიონში უკაცრავად ამ სლენგისთვის ამ ტელევიზიის საერთაშორისო დღეს. თიკო, რას ნიშნავს შენთვის ტელევიზია?
დიდი მადლობა თამუნა პირველ რიგში სტუდიაში მოწვევისთვის, ასევე მოლოდინისთვის, მინდა თქვენც მოგილოცოთ, იმიტომ რომ ამ სივრცეში პირველ ნაბიჯებს დგავთ ესე დიდი მადლობა. ტელევიზია ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ესე ვთქვათ, აქ დავიწყე პირველი საქმიანობა უკავშირდება სწორედ ტელევიზიას და აქედან გამომდინარე ძალიან მიყვარს ის საქმე, რასაც ვაკეთებ, მიუხედავად სირთულეებისა, როდესაც ჩენი ნამოქმედარი, ასე ვთქვათ, ჩენი სიუჟეტი, შენს მიერ მომზადებული ფილმი იქნება ეს თუ გადაცემა გადის ეთერში და ამას უყურებ. ასე ვთქვათ, ძლიერი ხარ უფრო და უფრო გეამაყება და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი ჩვენთვის. მაია, რა არის მეცხრე არხისთვის მთავარი პრობლემა? ალბათ ძალიან ბევრი რამ, იმიტომ რომ რეგიონებში ზოგადად ძალიან რთულია. შეძლო ის და იმაუწყებლო ისე, რომ იყო ობიექტური, იყო ოპერატიული, იყო ამავე დროს ყველაფრის ყურადღების ცენტრში და ყოველთვის სწრაფად მიაწოდა მაყურებელს ყველა საკითხზე და ყველა თემაზე ინფორმაცია. უბრალოდ დავიწყებ იქიდან, რომ არის მწირი ტექნიკური ბაზა და რაც არის ძალიან რთულია, იმიტომ რომ საჭიროებს გადახალისებას მუდმივად და გადაიარაღებას იმისათვის, რომ ხარისხიანად მიაწოდო პირველ რიგში მაყურებელს ინფორმაცია. ასევე ჩვენ ახლა გავართ ყველაზე მთავარი გამოწვევა ტელევიზიებისთვის, რაც არის და ასე ვთქვათ გლობალური გამოწვევა. ეს არის ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა, რომელიც თავის მხრივ ფინანსების გარდა მოიცავს პირველ რიგში ლიცენზირებულ პროდუქციას, ხარისხიან პროდუქციას შენს ეთერში და შენი ეთერის უკვე არა ვთქვათ 6 საათის განმავლობაში შევსებას, რომელიც ამ ეტაპზე გვავალდებულებს ჩვენი ლიცენზიის პირობებში, არამედ უკვე 24 საათიანს. ასევე იზრდება დაფარვის ზონაც. თუ ჩვენ ახლა მოუწყებლოთ, უბრალოდ ვალდებულება გვაქვს, რომ მხოლოდ დავფაროთ ახალციხე და მისი მიმდებარე ტერიტორია, ციფრულ მოუწყებლობაზე გადასვლის შემთხვევაში უკვე ეს ვალდებულება დაფარვის ზონების ფართოვდება და ჩვენს დაფარვის ზონაში, ასე ვთქვათ, შემოდის უკვე ჯავახეთი, ანუ ახალქალაქი, ნინოწმინდა და პლუს აჭარის მხრიდან ხულო და ქედის რაიონები. ეს რეალურად ხა ვინც კი ვთქვათ ერთხელ მაინც არის ნამყოფი აჭარაში, იცის, რომ ხულო და ქედა ის ტერიტორიებია, სადაც ნუ არა თუ ადგილობრივი რომელიმე მაუწყებელი, არამედ ნუ ცენტრალური არხები თალბათ ძნელად ხელმისაწვდომია თუ არა ვთქვათ თანამგზავრული თევზების საშუალებით. ფაქტია, რომ თუ ჩვენ გვინდა ჩავართოთ, ასე ვთქვათ, მსოფლიო ფერხულში, ამ სატელევიზიო ფერხულში ციფრული მაუწყებლობა, რასაც ქვია, ჩვენ ამას გვერდს ვერ ავულით. წინააღმდეგ შემთხვევაში, უბრალოდ ტელევიზია, როგორც ასეთი ციფრული მაუწყებლობის, უბრალოდ ვეღარ იარსებებს 2015 წლის ივნისიდან. და თუ ჩვენ ამ მიმართულებით არ ვიმუშავებთ, უბრალოდ დავრჩებით, ასე ვთქვათ, მაყურებლის გარეშე, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო საქართველოსში და პრობლემა. რეალურად საერთაშორისო ქსელმა, სატელევიზიო საერთაშორისო ქსელმა 2015 წლის ივნისის თვიდან ქვეყანა უკვე დაავალდებულა და პრინციპში ჩვენი ქვეყანა, როგორც ხელმომწერი ამ ევროსაბჭოს წინაშე, ჩვენი ქვეყანა გახდა ვალდებული, რომ ეზობელ სახელმწიფოებთან ერთად, ეს იქნება თურქეთი, რუსეთი, აზერბაიჯანი თუ სომხეთი, გადავიდეს უკვე ციფრულ მაუწყებლობაზე. მხოლოდ 6 თვე იქნება შესაძლებელი, ანუ ანალოგური სისტემიდან, ეხლა ჩვენ რა სისტემითაც მოაუწყებლობთ, ციფრულ სისტემასთან ერთად, ანუ ტესტ რეჟიმში ვიმაუწყებლოთ, ხოლო უკვე ივნისის თვიდან მხოლოდ ციფრულ მაუწყებლობაზე არის აუცილებელი გადასვლა. ასე რომ თავარი პრობლემა ახლა პირველ ეტაპზე ჩვენთვის მაინც არის დაფარვის ზონის გაზრდა, ხარისხიანი პროდუქცია და ლიცენზირებული პროდუქცია. და აი ამ ის რომ საშუალება იქნებათ, აი მაგალითად ხულოსა და ქედაში უყუროთ მეცხრე არხს, ეს თავისთავად ალბათ გავალდებულებთ კიდეც, რომ იმუშაოთ ამ, რა თქმა უნდა, ამ ზონაში, ამ ზონაში, ან ეს ვფიქრობ, რომ არანაკლებ მნიშვნელოვანი შეიძლება ითქვას პრობლემაა. მე კულტურალად გეტყვით, პრობლემა და თან სერიოზული, როგორც მინიმუმ რეალურად ჩვენ დაგვჭირდება უკვე ინფორმაცია არ მხოლოდ რეგიონის მასშტაბით, უკვე ჩვენ გავცდებით რეგიონს, ეს გვინდა თუ არ გვინდა, ეს უკვე ჩვენზე აღარ არის დამოკიდებული.
როცა შენ მაუწყებლო ვთქვათ ხულოსა და ქედაში, როგორც მინიმუმ ვალდებული ხარო, თითო ამბავი მაინც მიაწოდა ხულოსა და ქედის მოსახლეობას მის ტერიტორიაზე, რაც არის მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ მისთვისაც საინტერესო და ყურებადი. წინააღმდეგ შემთხვევაში შენ ვთქვათ ისეთივე არხი იქნები მისთვის, როგორც დანარჩენი ყველა ცენტრალური არხი. ამიტომ თავისთავად გულისხმობს ეს გამსხვილებას. გამოცდილება გვიჩვენებს, რომ ყველა იმ ქვეყანაში, ეს იქნება ევროპის ქვეყანა თუ ამერიკის ქვეყანა, ყველგან როცა გადავიდა ქვეყანა უკვე ანალოგურიდან ციფრულ მაუწყებლობაზე, მოხდა რეალურად ტელეკომპანიების გამსხვილება. მე შეგნებულად არ ვიყენებ სიტყვას, ვთქვათ შემცირებას მათი რაოდენობის, არადანუ რეალურად ყველგან ესე მოხდა. მთავარი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი გადარჩენის ამ ეტაპზე, რაც შეიძლება იყოს, ეს არის რამოდენიმე ტელევიზია უბრალოდ გაერთიანდეს და ეთერის, ასე ვთქვათ, შევსებემ ლიცენზირებული პროდუქციით, საკუთარი პროდუქტით მოხდეს გადანაწილება, თუნდაც იმ ტექნიკური გადაიარაღების. მთავარი პრობლემა ისევ და ისევ ამბობ, ეს არის დაფარვის ზონა, ანუ გადამცემების სიხშირე, რომ ელემენტარულად, ახლა ჩვენ თუ დღეს ყოფნის ერთი გადამცემი, როგორც მინიმუმ, მე დამჭირდება დამატებით სამი გადამცემი. ერთი ჯავახეთში, ვთქვათ, ერთი ხულოში, ერთი ქედაში, ალბათ, სუმცირე. იმიტომ რომ ხულოს და ქედას ერთი ვერ დაფარავს, ახლა თუნდაც ის სიმძლავრე, ახლა რა სიმძლავრითაც ჩვენ მაუწყებლობთ. მე როცა ხო ვესაუბრები კახეთში, ვთქვათ, არსებული ტელევიზიის ხელმძღვანელებს, ნუ მათთვის არის, აი, არ ვიცი, დიდი ფუფუნება იმ სიმძლავრის გადამცემი, რადგან რეალურად კახეთი არის ვაკე და იქ ალბათ ათვატიანი, ლამის ათვატიანი გადამცემი არის საკმარისი, ვთქვათ, იმ ტერიტორიის დასაფარად, მე რისთვისაც მჭირდება ასვატიანი გადამცემი. თიკო, ციფრული მაუწყებლობიდან ახლა უშუალოდ ჟურნალისტურ მუშაობაზე გადავერთოთ. ძნელია მთელი დღე ინფორმაციას, კომენტარებს აგროვებდე, დადიოდე კაბინეტ-კაბინეტ, ქუჩა-ქუჩა, დღის ბოლოს დაჯდე, მოამზადო სიუჟეტი, დაამონტაჟო და ეთერშიც დაჯდე, პირდაპირ ეთერში და გადაცემაც წაიყვანო. რა არ არის ეს რთული, როგორ არ თმევა ყოველ? კი, როგორ არა, საკმაოდ რთულია. შეიძლება მთელი ერთი დღის განმავლობაში მოგიწიოს სირბილი მხოლოდ ერთი სიუჟეტის გამო, ერთი სამწუთიანი მაქსიმუმ სიუჟეტის გამო. დაგიჯდეს ბევრი ნერვების ფასად, ამას უნდა დააჯდე, მოამზადო. შემდეგ უკვე ჩემ შემთხვევაში და ჩემი რამდენიმე კოლეგის შემთხვევაში დაჯდე პირდაპირ ეთერში წაიყვანო. საკმაოდ რთულია და ნერვები საჭიროა ამისთვის, კარგი გამძლენერვები და ამდროულად თან იღლები, ხო, ესეც არის, მაგრამ უნდა დაჯდე მხიარულ განწყობაზე, თავი არ უნდა აჩვენო მაყურებელს, რომ რაღაცა ძალიან დაღლილი ხარ და კი, რა თქმა უნდა, უნდა იყო ხალისიანი. თიკო, სულ მიკურს ხოლმე ხა მეცმეტეს, რაც ჩვენც ეს ცოტა ტელევიზიის ელემენტები შევიტანეთ, თქვენ სუფლიორიც არ გაქვთ და მოკლედ სულ მიდა ხოლმე კითხოთ, როგორ იმახსოვრებთ ამ ხელა ტექსტებს, ეს არ არის მეცმეტეს დაღლილი, როცა ხარ დღის ბოლოს. კი, საკმაოდ რთულია მეცმეტეს იმ ფონზე, რომ როგორც თქვი, უკვე სიუჟეტებსაც ვამზადებთ პარალელურად. საკმაოდ რთულია, მაგრამ სხვა გზა არ გვაქვს, სუფლიორი არ გვაქვს, მაგრამ ვცდილობთ დავიზებიროთ რამდენიმე წაკითხვის შემდეგ. ზოგჯერ არის ხოლმე შემთხვევები, რომ ვერ ვასწრებთ უბრალოდ გადახედვასაც კი და ამ შემთხვევაში უკვე იძულებული ვართ თვითონ ტექსტებიდან ვიკითხოთ, ალბათ მაყურებელი ამასაც შეამჩნევს და შეიძლება უკვე ყოფილიყო მაყურებელიც ყავს ამის გამო, მაგრამ ვცდილობთ, რომ ეს არ ვაგრძელოთ. მე მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად კარგად გამოგდით და კარგად ართმევთ თავს. მაია, ის რომ ერთ და ორ და შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა თითებზე ჩამოსავლელად სულ რამდენიმე ჟურნალისტი სუხდება, თითქმის ყველაფრის კეთება, ხომ არ ნიშნავს იმას, რომ კადრების პრობლემა გვაქვს? რა თქმა უნდა, მე უბრალოდ თიკოს პასუხს გავაგრძელებ, რომ მართლა ძალიან რთულია, განსაკუთრებით ვინც არ იცნობს ჩვენს ამზარეულოს. ვინც კი მოდის და ეცნობა, ყველასგან თითქმის ერთი და იგივე პასუხია ხოლმე მერე, რომ აი, ყოჩახ ამ პირობებში ჩვენ უფრო სხვანაირად გვეგონა. Ну, არც არის ეს გასაკვირი, იმიტომ რომ კიდევ ამბობ, ხა შიგნით რა ხდება მედია სამზარეულოში, მხოლოდ მედიის წარმომადგენელმა იცის. ისევ და ისევ იმ ორი და სამწუთიანი სიუჟეტის მიღმა რამ ხელს რომ საჭირო, ამას ვერ გაიგებს ვერავინ, თუ თვითონ არ გააკეთა და თავის თავზე მოკლედ არ იწვნია ის სიმძიმე და არ გამოსცადა. მართლა ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა კოლექტივს, ჩვენ ჯგუფს, იმიტომ რომ არა მართლა ესეთი დაუღალავი შრომა და ფაქტიურად 24 საათიან რეჟიმში მუშაობა, ურთულესია ნამდვილად
ჩვენ ახლა 11 გადაცემაზე ავედით უკვე. Მოამზადა 11 გადაცემა და ამავე დროს მოამზადა ახალი ამბები ყოველ დღე რეგიონის მასშტაბით. Კიდევ ამბობ, ყველა, ასე ვთქვათ, სხვა ტელევიზიაში თუ მუშაობს ახალ ამბებში ჟურნალისტი, მას იმისიქით არ ეხება არაფერი. გარდა მაგისა, არა მარტო ვთქვათ, მუშაობს როგორც ჟურნალისტი, ახალ ამბებში ვთქვათ, მუშაობს ჟურნალისტი და იმისიქით არ ეხება არაფერი, ნუ არის პროდიუსერი და იმისიქით არ ეხება არაფერი და ასე შესაბამისად. ჩვენ შემთხვევაში თითო ადამიანს მინიმუმ 4-5, ასე ვთქვათ, პოზიცია აქვს მორგებული. Ну, вигаца არის პროდიუსერი, ჟურნალისტი, წამყვანი. Вигацас, ну, აკეთებს ახალ ამბებს, ვთქვათ, ორგადაცემას და ასე შემდეგ. ბიჭებიც, ვთქვათ, ანუ ტექნიკური ჯგუფიც, ერთი პოზიცია ჩვენთან არ არსებობს. ანუ არის ოპერატორის მემონტაჟეც, ეთერის ოპერატორი. ყველა ინაცილებს ეს ის ვარიანტები და ასე შემდეგ. მაგრამ თუ ესე არ იქნება, უბრალოდ საქმე არ გამოვა. მესმის, რომ 24 საათიან რეჟიმში ძალიან რთულია მუშაობა, განსაკუთრებით ყველაზე მეტად ხალისობენ, ასე ვთქვათ, ჯემი თანამშრომლები, მაშინ როცა სიუჟეტს ამზადებენ შრომის კოდექსთან დაკავშირებით. და 8 საათიან მაუწყებლობაზე, მაგრამ ნუ ვინც იწყებს მუშაობას, ყველა მიცის, რომ 8 საათიან შრომის კოდექსი მოკლედ ჟურნალისტებს არ ეხებათ. ნუ ნამდვილად დაგეთანხმები. არანაირად. გარდა მაგისა, ძალიან ძნელია, ბევრჯერ ვთქვათ, გამიკია სხვებისგან, რომ აი მოსაბეზრებელია დილის 10-დან ვთქვათ 6-მდე ან 7 საათამდე იმუშაო. ჩვენ და რა თქმა უნდა ესეთი ნორმირებული საათები არ არსებობს. ვი როდის მიდის და ვი როდის მოდის, ამის გაკონტროლებაზე არ ელაპარაკო, უბრალოდ ძალიან ძნელია ხა. ყველა მოდის თქვა და აკეთებს თავის საქმეს, მაშინ როცა თვითონ უკეთ იცის, რომ თავარია, როცა გასაკეთებელია და ეთერში არის გასაშვები, თქვა გადაცემა იქნება თუ რაც იქნება, ის უნდა გააკეთოს და პასუხისმგებელია. თავარია, მოკლედ საქმე არ გაფუჭდეს და ამის მიხედვით ინაცვლებს. რა თქმა უნდა და კიდევ მთავარი მაინც ის არის, რომ თუ არის ერთი გუნდი და შეკრული, კი არის, ვთქვათ, რაღაცა იღლებიან, ხედავს, ოღონდ ნერვებიც არ ყოფნით, განსაკუთრებით ტექნიკური პრობლემა შეექვნათ, ანუ ერთხელ დამონტაჟებული მასალა 10-ჯერ გადაამონტაჟეს და უკვე პიკს აღწევს ხოლმე ხშირ შემთხვევაში. მათი კივილი, ასე ვთქვათ, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც არის ის, რომ ისევ თავიდან იწყებენ, ისევ, ვთქვათ, ისევ ისეთი ენთუზიაზმით. როცა დაიხლებია, რა თქმა უნდა, ამბობენ, რომ სიო დღე ჩემი სამუშაო ბოლო დღეა და აღარ მინდა მივდივარ. ხალიდან მივდივარ. ხალიდან მივდივარ, მაგრამ ნუ რა ვიცი, მართლა ღმერთს ეს ხვალ არ დადგა რა ჯერ და დიდი იმედი მაქვს, რომ არ სადგება, იმიტომ რომ როცა ამდენ შრომას ვდებ და ამდენი წელი ამსახურებია ამ საქმეს, უბრალოდ ამ საქმის გარშე ვეღარ გაცლებ. და ის არანორმალური სამუშაო დღეები მე ჩვეულებრივი გეჩვენება. ტიკო, შენთვის როგორც ჟურნალისტვისთვის რა არის მთავარი პრობლემა, რასაც ყველაზე ხშირად აწყდები მუშაობის პროცესში? Проблема, албат თქვენთვისაც ცნობილი იქნება, არის ინფორმაციის წყარო იმდენად არა, რამდენადაც ესე ვთქვათ, პროფესიონალი ადამიანები, საქმის მწოდნე ადამიანები. ექსპერტებს რომ ვეძახით, ჟურნალისტები ამას გულისხმობ ხოლმე, თქო, ჩვენ ვაექსპერტებთ ხოლმე, ესე გამოგვდის, იმიტომ რომ არის ძალიან პატარა ახალციხის მუნიციპალიტეტი და აქედან გამომდინარე, ხშირად გვიწევს ხოლმე ერთი და იგივე ადამიანის სტუდიაში მოწვევა იქნება თუ სიუჟეტში კომენტარის მოპოვება. სიუჟეტისთვის და აქედან გამომდინარე უფრო მეტად ამ პრობლემას ვაწყდებით ჟურნალისტები. ჩემი აზრით, მე პირადად ამ პრობლემას. ანუ რესპონდენტების მრავალფეროვნება შეიძლება ითქვას. დი. ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ მეცხრე არქის ჟურნალისტების ერთი დღე სიუჟეტში, რომელიც ჩვენმა კოლეგამ მოამზადა. 21 ნოემბერს ტელევიზიის საერთაშორისო დღე აღინიშნება. ახალციხის ადგილობრივი ტელეკომპანია მეცხრე არხის თანამშრომლებს ეს დღე განსაკუთრებით არ აღუნიშნებთ. 21 ნოემბერიც ისეთივე რეჟიმში დაიწყო, როგორც ყველა სამუშაო დღე. ტელევიზიის დღეს მინდა თქვა, რომ აღნიშნოთ ჩვეულებრივ სამუშაო გარემოში დღეს განსაკუთრებული არ ხდება, გარდა იმისა, რომ დღეს მზადდება ტელევიზიაზე, ჩვენ ტელევიზიაზე სიუჟეტი, როგორ მუშაობთ რა პირობებში და ასე შემდეგ. თუმცა ტელევიზიის თანამშრომლები უყურადღებოდ მაინც არ დარჩნენ. მათ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები და ახალგაზრდები ესტუმრნენ და ტელევიზიის საერთაშორისო დღე მიულოცეს. ახალციხის ადგილობრივი ტელეკომპანია მეცხრე არხი უკვე 15 წელია არსებობს. მაუწყებლობა 1998 წლის 21 დეკემბერს დაიწყო. ოფიციალურად გავედით 21 დეკემბერს 98 წლის. სადაც წელიწადი და რაღაც თვეები ვიყავით, ისე საცდელი მაუწყებლობით. Ну, მას შემდეგ გაგრძელდა ეს ტელევიზია, ну, ქარცეცხლი ვის არ ქონია ცხოვრების მანძილზე. თავისთავად იყო ამავლობაც, დაცემაც. ამ ყველაფერს შევესწარი, ასე რომ ვთქვათ,
მამაინც მოვიდა იმ დონეზე, რომ რაღაც ცოტა არ იყოს დაემსგავსა და მოვიტანეთ, ასე რომ ვთქვა და ავაშენეთ ისეთი, როგორც გვინდოდა, რა თქმა უნდა, უფრო უკეთესი გინდა, მაგრამ მაინც მთლიანობაში რაღაც საქმეს აკეთებს თავისას. მიმდინარე წლის ნოემბრიდან უკვე არსებულ გადაცემებს კიდევ ორი გადაცემა დაემატა. დაიწყო კიდევ ორი ახალი გადაცემა. ეს არის უპასუხოთ პატარებს და პროფესია. უპასუხოთ პატარებს ბუნებრივია სახელწოდებიდან გამომდინარე ეს გადაცემა მზადდება ბავშვებზე და ეს იყო მაყურებლის თხოვნით. ჩვენ როცა ჩავატარეთ გამოკითხვა, ისინი ითხოვდნენ, რომ რაღაც ყოფილიყო საბავშვო გადაცემა, მუსიკალური გადაცემა და ასე შემდეგ. ანუ ძირითადად აქცენტი კეთდებოდა გასართობ გადაცემებზე, როგორც ჩვენს მაყურებელი პოლიტიკით დაიღალა. აგრეთვე გადის ორშაბათობით უკვე ახალი გადაცემა და პირველი გადაცემა გავიდა ამ ორშაბათს. ეს არის პროფესია, პროფესია არის შემეცნებითი გადაცემა და მზადდება ყველა პროფესიის ადამიანზე, სხვადასხვა პროფესიებზე. მეცხრე არხის ჟურნალისტები ამბობენ, რომ სიუჟეტის მომზადება არც თუ ისე ადვილია. ძალიან რთული არის ქუჩის გამოკითხვა, ზოგჯერ ძალიან გვიჭირს, მთელი დღე გვიწევს ქუჩაში ყოფნა იმისათვის, რომ 3 ან 4 ადამიანი მაინც ჩავწეროთ და მივიღოთ ის პასუხი, რაც ან მათ სურთ, რაც გვაინტერესებს და რასთან დაკავშირებითაც ჩვენ ვითხოვთ მათ აზრს. ვფიქრობ, რომ მეტნაკლებად ვერ ვიტყვი, რომ თათ შეზღუდულები არიან და არ გამოხატავენ თავიანთ აზრს, მაგრამ რაღაცა, არ ვიცი კომპლექსი თუ რა არის, მაგრამ რაღაცა აქვთ მაინც, რომ არ სურთ კამერებთან გამოჩენა და ჩვენთან ურთიერთობა. კადრების სიმცირის გამო ჟურნალისტებს აქ რამდენიმე როლი აქვთ შეთავსებული. ხუთი ჟურნალისტი მეცხრე არხის ეთერში საინფორმაციო გამოშვებას და 11 გადაცემას ამზადებს. ამბობენ, რომ ეს ადვილი არ არის. ჩვენ ნახეთ სიუჟეტი მეცხრე არხის ერთი დღის შესახებ. თიკო, რომელია ის უწყება, საიდანაც ყველაზე მეტად გიჭირთ ინფორმაციის მიღება ჟურნალისტებს? რაღა თქმა უნდა, ძალოვანი სტრუქტურები, რომელიც ესე ვთქვათ, არ გვიკარებენ ჟურნალისტებს რატომღაც, თუმცა ამ ბოლო დროს რაღაც უფრო გამოდიან კონტაქტზე, მაგრამ მაინც შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე რთულად აქედან გვიჭირს ინფორმაციის მიღება. და თიკო, როგორც ვიცით, შენ ხარ როგორც მუშაობ როგორც ესევე ახალ ამბებზე, გაქვს ესე ვთქვათ სხვა ფუნქციებიც მუშაობასავე ფერმერის საათში, ამის შესახებ რო გითხრა. მაქვს გადაცემა ფერმერის საათი, სადაც ფერმერებისთვის სხვადასხვა სახის ინფორმაციას ვაგროვებთ, ვაწვდით ქვას სტუმრები სხვადასხვა თემებზე და ყოველთვის წუწუნებ ხოლმე, როდესაც ვგეგმავ ფერმერის საათს და რატო გეტყვით, იმიტომ რომ ისევ და ისევ ვაწყდები რესპონდენტების სიმცირის პრობლემას. ხშირად აქაც მიწევს ერთი და იგივე ადამიანის მოწვევა, იმიტომ რომ არ არიან, რა თქმა უნდა, ბევრი არ არის ამ სფეროში, რატომღაც თუ ჩვენ არ გვიკონტაქტებენ, არ ვიცი რა ამ შემთხვევაში რა შეიძლება ითქვას. მაგრამ ძალიან რთულია ჩემთვის პირადად და თუმცა მაინც საბოლოოდ გამოდის ხოლმე ისე, რომ შედეგი არის მიღწეული. ყველაზე დიდი პრობლემა, რაც ზოგადად არის მედიისთვის და მით უფრო რეგიონული მედიისთვის, ეს არის ფინანსების საკითხი. რა დაფინანსება აქვს ახლა მეცხრე არხს? ფინანსები ნამდვილად, ასე ვთქვათ, ჩვენი კინოული თემა. ჩვენ ახლა ხანს დავასრულეთ პროექტი, ეს იყო USAID-ის პროექტი, MSI-ის მიმართულებით, ადგილობრივ მმართველობასთან დაკავშირებით. შეიძლება ითქვას, რომ აქამდე, ვთქვათ, ამ პროექტით, ეს იყო ერთწლიანი პროექტი და პრაქტიკულად გათვალისწინებული იყო თითქმის ყველა ის მუხლი, რომელიც გიჭირდება მედიას არსებობისთვის, კომუნალური გადასახადები და დაწყებული, ასე ვთქვათ, ამ პროექტში დასაქმებული ადამიანების ხალფასით. ამ წუთში გვაქვს აირექსის გრანტი, GMBB-ის პროგრამა. ეს არის გაცვლითი პროგრამა, პირველი ეტაპი უკვე დასრულდა, იყვნენ ჩვენთან ჩამოსულები პენსილვანიის შტატის ქალაქ ერის ტელევიზიის ხელმძღვანელობა და პირველი ვიზიტით ჩვენი ტელეკომპანიის 4 წარმომადგენელი იმყოფებოდა. 1 დეკემბერს ველოდებით უკვე მეორე ეტაპი იწყება, 2 წარმომადგენელი ისევ ჩამოვა და შემდგომ უკვე მეორე 4 ადამიანის ვიზიტი და ახლობით იანვრის ბოლოს ალბათ ან თებერვლის დასაწყისში შედგება. ასევე გვაქვს, ასე ვთქვათ, მერსიკორსის ეს ალბათ ფერმერის საათისთვის, ხო, რაც ქვია, რითაც დავიწყეთ მოკლედ ეს ფერმერის საათი. სხვა და ველოდებით მოკლედ ორ პროექტზე ვასწავლებთ, რომელიც გვაქვს შეტანილი.
დანარჩენი უბრალოდ ახ პროექტების გარშე ყველგან ვამბობ, რომ სამწუხაროდ მედიამ საქართველოში ვერ შეიძინა ის ფუნქცია და როლი, რაც ეკისრება მედიას ზოგადად. ჩვენ უფრო არასამთავრობო სექტორს დავემსგავსეთ, ვიდრე ბიზნეს. არადან ყველა ნორმალურ ქვეყანაში არის მედია ბიზნესი და არა ვთქვათ არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც მუდმივად არის დონორების დამოკიდებული. წინააღმდეგ შემთხვევაში უბრალოდ ვერ იარსებებ, ახლა საკუთარი შემოსავლებით, განსაკუთრებით რეგიონებში. მე როდესაც ვახცენე აირექსის, ასე ვთქვათ, გამარჯვებულები ვარ, თქო, ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩემ ყოველ შემთხვევაში მთავარ პრობლემად მე რაც ჩავწერე, ეს იყო, რომ სარეკლამო ბაზრის ათვისება პრაქტიკულად არის ნულის ტოლფასი რეგიონებში და განსაკუთრებით, ну, ალბათ ჩვენთან, ყოველ შემთხვევაში მე ჩემი რეგიონიდან გამომდინარე ვამბობ. პირველ ეტაპზეც იყო ერთი წარმომადგენელი, ასე ვთქვათ, სარეკლამო სამსახურიდან და ეხლაც ერთი წარმომადგენელი ისევ ჩამოვა სარეკლამო სამსახურიდან, რომლებიც გაგვიზიარებენ თავიანთ გამოცდილებას, თუ როგორ შეიძლება მედია არასამთავრობო, ასე ვთქვათ, რელსებიდან გადავიდეს უკვე ბიზნესის პლატფორმაზე. ნამდვილად იყო ძალიან ნაყოფიერი ეს პროგრამა და ვთვლი, რომ ჩვენთვის მრავლის მომცველი იყო, ბევრი კარგი, ასე ვთქვათ, მაგალითი იყო ისეთი, რომელსაც რეალურად ჩვენ არ ვიყენებდით უბრალოდ. ჩვენ თუნდაც აი როგორც მინიმუმ რეკლამა, ვთქვათ, რეკლამის მოზიდვა ხდებოდა მხოლოდ თუთა სარეკლამო გზით. თუნდაც ის, რომ მეცხრაკმა ჩაატარა აგვისტოს თვეში ფესტივალი, მეცხური ფესტივალი, ეს სწორედ ეს იდეა დაიბადა მათი პირველი ვიზიტის დროს და აღმოჩნდა, რომ ეს ტელეკომპანია ყოველ წელს ატარებს ფესტივალს ღვინო ტბაზე, ესე ქვია, ეს ქალაქი არის ტბის პირას გაშენებული. ცხადი აბსოლუტურად საბოლოო ჯამში ისე გამოვიდა, რომ ერთი პუნქტიც კი არ იყო ერთნაირი, მოკლედ ჩვენი მესხური ფესტივალის და მათი ღვინო ტბაზე ფესტივალის, მაგრამ იდეა აქედან გაჩნდა და ბევრი ისეთი გადაცემა, რომელიც ახლა დავიწყეთ, ჩვენ სამი ახალი გადაცემაა ჩვენს ეთერში, მათთან თანამშრომლობის შედეგად გაჩნდა. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მეორე, ვთქვათ, ეტაპი, რაც იქნება ამ პროექტის, კიდევ დაგვეხმარება ჩვენ, ვთქვათ, ამ სარეკლამო სამსახურის განვითარებაში. რეალურად ამ ვიზიტის შემდეგ გაჩნდა, თუ შეიძლება ისე ითქვას, მეცხრე ახში სარეკლამო სამსახური. რეალურად ორი ადამიანია ჯერ დასაქმებული, მაგრამ ფაქტია, რომ ეს სამსახური როგორც ესეთი შეიქმნა და დიდი იმედი მაქვს, რომ იქნება ტრენინგები, ვთქვათ, მუდმივად ვაყენებთ ახლა ჩვენ საკითხს ყველა დონორთან, რომ რამენაირად მოხდეს უკვე არა მხოლოდ ჟურნალისტებისთვის ტრენინგები, რომელიც უკვე მრავალი წელია თითქმის ყველა სფეროში, მედია ეთიკა, მედია გენდერი და ასე შემდეგ, მედია სამართალი და მუდმივად თითქმის ყველა ორგანიზაცია ატარებს. ჩვენი თხოვნა იქნებოდა მოკრძალებული, რომ ტრენინგები, წმინდა პროფესიული ტრენინგები უკვე ტექნიკური ჯგუფისთვის, რომელიც ისევ და ისევ, ვთქვათ, იქნება მზად ამ ციფრო მაუწყებლობაზე გადასასვლელად უკვე მომზადებული იქნება და სარეკლამო ჯგუფისთვის ტრენინგები, თუ როგორ შეიძლება გადავიდეთ, ხო, ჩვენ, იმიტომ რომ უბრალოდ ისი აზრი არ აქვს, ახლა მუდმივად, ვთქვათ, რაღაცა წვეთოვანზე ვერ იქნები დამოკიდებული, მუდმივად დონორზე ვერ იქნები დამოკიდებული. ამ პროექტების მიზანიც, პრინციპში, რომელიცაც დონორები გასცემენ, სწორედ ეგ არის, რომ მედია იქცეს ბიზნესად. ხა, მერსიქორის დამოკიდებულება სწორედ ეს არის, რომ თავიდან, ვთქვათ, იყოს 70%-იანი, 50%-იანი, შემდეგ უკვე 30%-იანი და თანადაფინანსებით შემოდის, იმიტომ რომ შენ შეძლო უკვე შენი თავის, ასე ვთქვათ, ჩენა და შენი კომპანიის, არა მარტო ჩენა, ჩენა ძალიან ცუდი ნათქვამია, უბრალოდ განვითარება. წინააღმდეგ შემთხვევაში უბრალოდ შენ არსებობას აზრი არ აქვს. თქვენ კითხვა დასვით, რომ კადრები სიმწირე არის თუ არა. ნამდვილად არის კადრები სიმწირე. იმიტომ რომ რეალურად ჩვენ საქმე გვაქვს იმასთან, რომ ასწავლი, დადის ტრენინგზე, შენ მაქსიმალურ შრომას დებ, მაგრამ ის ადამიანი, როცა ხდება პროფესიონალი და აბსოლუტურად ხა არავის არ აქვს იმის თქმის უფლება, რომ შენ აი არ წახვიდე, იმიტომ რომ რაღაც სისულელია, ხო, ეს? როცა შენ ვერ თავაზობ იმ ხელა ანაზღაურებას, უკვე რა დონის პროფესიონალიც ის ადამიანი არის, ეს ესე ხდება.
ფაქტია, რომ თუ ვერ გაძლიერდი შე როგორც ორგანიზაცია, მუდმივად იქნები ამ კადრების სიმწირის პრობლემის წინაშე და მუდმივად დაგჭირდება შენ ასე ვთქვათ ახალი კადრების გაზრდა თავიდან, მათთვის სწავლება, დახელოვნება და ნუ შემდეგ ისევ გადინება მოხდება და ასე შემდეგ. ყველაფრის რაღაცნაირად თითქოს თავიდან. ნამდვილად, ეს ვთქვათ არ არის მარტო ჩვენ რეგიონში ეს პრობლემა, ახლა ჩვენ როცა ვსაუბრობთ სხვა რეგიონის ტელეკომპანიებთან ეს პრობლემა რეალურად ყველგან დგას. Ну, ეს ისევ და ისევ ამ ფინანსების სიმწირესთან არის დაკავშირებული. ამიტომ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი მოხდეს სწორედ იმ მდგრადობისთვის, ორგანიზაციის მდგრადობისთვის, ჩვენ მაქსიმალურად გადავიდეთ, ვთქვათ, ამ რეკლამო, სარეკლამო სამსახურის განვითარებაზე, რომ ორგანიზაციამ დაიწყოს უკვე თავის შემოსავლებით არსებობა და არა ვთქვათ ამ ფინანსების დამოკიდებული ყოველთვის დონეზე. წინა ამ შემთხვევაში მუდმივად იქნება, ვთქვათ, ამდამ სხვა იმ პრობლემების წინაშე ყველა ალბათ მედია ორგანიზაცია, რომელიც კი დღეს სამწუხაროდ საქართველოში არსებობს. თიკო, გარდა იმისა, რომ ხარ ფერმერის საათში და ასევე ხარ მუშაობ დღის ახალ ამბებზეც, მომავალში ხომ არ გნახავთ კიდევ რაიმე ახალ გადაცემაში, იმიტომ რომ თქვენ ბევრი თითო ადამიანი ძალიან ბევრ საქმეს უძღვებით ერთად. რა სამომავლო გეგმები გაქვთ? არ არის გამორიცხული იყოს კიდევ ერთი ახალი გადაცემა. ნახოთ რა იქნება ამ ეტაპზე, ჯერჯერობით არის გეგმება, თუმცა სად გამამწესებს ჩემი ხელმძღვანელობა და ჩემი პროფესია ჯერჯერობით არ ვიცი, მაგრამ სიახლეებს ველოდები და არ ვარ ისე განწყობილი სკეპტიკური. თქო, თქვენ დაგემატათ ახალი გადაცემები, ბოლოს სამი ახალი გადაცემა, აი ამ მაყურებელს რა უთხრათ, რა გადაცემებია? ეს არის გადაცემა პროფესია, სადაც სხვადასხვა პროფესიებზე, პროფესიის ადამიანების ცხოვრებაზე, თვითონ ამ პროფესიაზე, ასევე სხვა თუ როგორ ერთობა ეს ადამიანი რაში ხარჯავს თავისუფალ დროს. არის ამ ყველაფერზე, ასევე შეუძლიათ აქედან მაყურებელმა პროფესიაც კი შეარჩიოს. ალბათ ეს დატვირთვაც აქვს ამ გადაცემას. არის ასევე ახალი გადაცემა ვუპასუხოთ პატარებს, სადაც საბავშვო გადაცემის ნაკლებობას განიცდიდა ასე თუ ისე მანამდე კი ქონდა ანცები, მაგრამ და მაინც გადავწყვიტეთ, რომ ყოფილიყო საბავშვო გადაცემაც. არის ძალიან მხიარული, ბავშვების სამან კითხვებს და პასუხობენ უკვე ცნობილი ადამიანები შესაბამისად პასუხებს. და არის კიდევ მესამე გადაცემა, სტუდენტური ქრონიკები სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტთან გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე ჩამოყალიბდა ეს გადაცემა და სტუდენტების ცხოვრება არის ასახული. გარდა ამისა, თუ რამე სიახლე მოხდება უნივერსიტეტში, მაგასაც ვაშუქებ და გადის აღნიშნულ გადაცემაში. გარდა ამისა, არის თავისუფალი თემაც, სადაც სტუდენტებიც არიან ჩართულები უშუალოდ ამ გადაცემაში და უშუალოდ სტუდენტები ამზადებენ, ინტერვიუ იქნება ეს ახალი ამბები თუ სხვა. ძალიან კარგი, რომ ისეთი მრავალფეროვანი გადაცემები გაქვთ. იქო, როგორ გგონია პირადად ჩვენ ყველაზე უფრო მეტად ყურებადი რომელი გადაცემა ის, რაც თქვენ გაქვთ? ალბათ უფრო ток-შოუ დიალოგი, რომელიც რუსთან გვარამაძეს მიყავს ყოველ ხუთშაბათს. ჩემი აზრით ეს უფრო აქტუალურია ადგილობრივი საზოგადოებისთვის და უფრო მეტად ყურებადიც არის. თუმცა არ ვიცი ახალი გადაცემები რამდენად დაიმსახურებენ მაყურებლის სიყვარულს. ჯერ ახალია და საველოდოდ მოვლენების განვითარებას. მაიკო, იგივე და შეიძლება ითქვას ბოლო კითხვა მექნება შენთანაც, სამომავლო გეგმები უახლოეს მომავალში კიდევ ხომ არ შეიძლება რაიმე ახალი გადაცემა ნახოს მაყურებელმა მეცხრიახის ეთერში? ახალი სეზონიდან, ანუ უკვე იანვრის თვიდან შეიძლება გეგმაში გვაქვს. ძალიან გვინდა რომ დავამატოთ ასე ვთქვათ სპორტული ტიპის, იმიტომ რომ ეს ის თემაა რომელიც აკლია აშკარად ჩვენ ეთერს. ეს გადაცემები ახლა რაც გადის და რაც დავამატეთ ასე ვთქვათ სამი გადაცემა, ეს ბავშვების და ახალგაზრდების საუნივერსიტეტო ქრონიკები და ვუპასუხოთ ბავშვებს, სწორედ შეირჩა ასე ვთქვათ სატელეფონო გამოკითხვიდან. თავის დროზე პირველად როცა ჩავატარეთ იყო, ანუ როცა დავიწყეთ ფერმერის საათი, უბრალოდ ჩვენმა თანამშრომლებმა ესე ყველა ნომერზე, რომელიც კი აქვთ იყო მოქმედი სატელეფონო ძარის საშუალებით, რეკავდნენ ოჯახები, შეხვდებოდათ ეს ორგანიზაცია და კითხულობდნენ რა ტიპის პროგრამის ნახვას ისურვებდნენ, რა აკლდათ მათი აზრით ადგილობრივ ტელევიზიას
და რა პერიოდში ერჩივნა თქვათ კონკრეტული ტიპის გადაცემების ხურება. აღმოჩნდა მაშინ, რომ პირველ ადგილზე გავიდა ასე თქვათ სოფლის მეურნეობა და სწორედ მაშინ გადაწყდა, რომ გაკეთებულიყო ფერმერის საათი. მეორე ადგილზე გავიდა მაშინ საბავშვო გადაცემა. ძალიან დიდმა ნაწილმა ასე თქვათ თქვა, რომ საბავშვო გადაცემა იყო აუცილებელი ადგილობრივი ტელევიზიის ეთერით. სწორედ ამიტომ არის, რომ ვთქვათ, ანცებთან ერთად, ანცები მაინც უფრო ვიწრო აუდიტორიას მოიცავდა. უნდა ქონოდა ასე თუ ისე მაინც სამსახიობო ნიჭი, ცოტათი მაინც. უპასუხოდ, ბავშვებს არის აბსოლუტურად, შეიძლება ითქვას, ფართო ფენისთვის. ეს არ მოითხოვს ასე თქვათ დიდ უნარს და ჩვევას, იმიტომ რომ ვთქვათ, მოხდე ამ გადაცემაში. რაც შეეხება საუნივერსიტეტო ქრონიკებს, მე ვფიქრობ მაინც, რომ საუნივერსიტეტო ქრონიკები გაფორმებული ასე ვთქვათ მემორანდუმის შედეგად დაიწყო ადგილობრივმა ტელევიზია მოკლედ უნივერსიტეტთან ერთად, იმიტომ რომ რეალურად არის ვთქვათ ისეთი თემები უნივერსიტეტში, რომელიც ვთქვათ შეიძლება ყოველთვის ვერ მოხდეს ახალი ამბების ყურადღების ცენტრში. არა და ნუ არის შრომა იქაც ავისებური, ვთქვათ, რომელიც უბრალოდ როგორც მინიმუმ ახალისებს თუნდაც იმ სტუდენტს, თუნდაც იქ ვთქვათ მომუშავე ნებისმიერ ადამიანს. სწორედ აქედან წამოვიდა ვთქვათ ეს იდეა და მადლობა მინდა უთხრა ვთქვათ ჩვენ უნივერსიტეტს, რომ აბსოლუტურად ჩვენი შეთავაზება იყო ძალიან სწორად მიღებული. ეს იყო ჩვენი შეთავაზება, ხო? კი, იმიტომ რომ ახალგაზრდობაზე, ასე ვთქვათ, განათლებაზე და კულტურაზე, რომელსაც ვთქვათ ეს გადაცემა მოიცავს, რეალურად გადაცემები თითქმის ძალიან ნაკლებია. არ მარტო რეგიონულ მედიაში, ზოგადად მე ვფიქრობ, რომ არც ცენტრალური მედიით ვართ, ასე ვთქვათ, განებლები. ეს კი არის ვთქვათ გადაცემა საუნივერსიტეტო ქრონიკები, მაგრამ არ არის ვთქვათ ეს არ იქნება მხოლოდ ვთქვათ უნივერსიტეტის ცხოვრებაზე მორგებული. ანუ ყველა ვთქვათ იმ მთავარ აქცენტებზე იქნება გამახვილებული, კიდევ ვამბობ, ვთქვათ განათლება და კულტურა, კულტურული ძეგლები იქნება მთავარი. ძალიან მინდა წეგან ჩვენ საუბრობდით, რომ მაყურებელმა მეცხრე არხის ეთერში ისევ იხილოს დილის პროგრამა, იმიტომ რომ მე მაინც მგონია, რომ იმ დიალოგთან ერთად ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული გადაცემა, თუნდაც ზარების მიხედვით, თუნდაც ვთქვათ ყურებადობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ კიდევ ვამბობ, ისეთი თემები, რომელიც ვთქვათ ახალი ამბების მიღმართება, ვთქვათ იმ გადაცემების მიღმართება, რომელსაც დღეს ჩვენ ვამზადებთ, ჩვენ დილის პროგრამა გვაძლევდა სწორედ ამის საშუალებას, რომ ყველა სფერო მოგვეცა, ყველა ის ადამიანი მოგვეცა აბსოლუტურად, ვინც კი გრჩებოდა ვთქვათ ნებსით თუ ნებლიეთ სატელევიზიო სივრცის მიღმა. და ყველაზე მთავარი, ჩვენ საუბრობდით, რომ რესპონდენტების სიმწირეა. ნამდვილად მე არ ვფიქრობ, რომ სამცხე-ჯავახეთში არ არიან პროფესიონალი ადამიანები ნებისმიერ სფეროში. უბრალოდ არის კატეგორია ადამიანებისა, რომლებსაც ვთქვათ არ უჭირთ ვთქვათ კონტაქტი მედიასთან. უფრო მეტ ნაწილს, უბრალოდ არ ვიცი ხა კომპლექსი ქვია ამას, ვთქვათ მორიდება ქვია, თამდაბლობა ქვია, მათი დიდი ნაწილი უბრალოდ უარს ამბობს მედიასთან ურთიერთობისთვის და ამიტომ არის მით უფრო კამერები აშენებთ ხოლმე. ამიტომ არის, რომ რეალურად ჩვენ რაღაცა ერთ მოჯადოებულ წრეზე ვტრიალებთ. მუდმივად. ძალიან ხშირად გვსმენია, რომ აი სულ ერთი და იგივე სახეები მესმის და თვითონაც ბევრჯერ ვთქვამთ ჩვენ მოწვეულ სტუმრებს, რომ აი სულ მასლავებად ვაქციეთ, გამიგია ხოლმე ხშირად და ასე შემდეგ. მაგრამ მიზეზი ნამდვილად ეს არის, იმიტომ რომ კიდევ ამბობ, ნამდვილად ბევრი კარგი ადამიანია ყველა სფეროში, თავისი საქმის კარგი მცოდნე, რომელიც უბრალოდ, რა ვიცი, ხან ჩვენ ვერ მივდივართ მათთან, ხან ისინი მოკლედ ვერ მოდიან ჩვენამდე და აი ეს არის ვთქვათ ერთ-ერთი კიდე მთავარი ჩვენთვის პრობლემა. უბრალოდ, რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენ მაყურებელს, იმიტომ რომ ეს მოთმინებით იდას ჩვენ შეცდომებს ხარვეს ალბათ არც არავინა და ასე შემდეგ. მაგრამ ყველაზე მთავარი მაინც ჩვენთვის ის არის, რომ ვთქვათ დილით იქნება ეს თუ შუაღამეს იქნება თუ დროს არ მოკლედ მნიშვნელობა, თუნდაც ის, რომ ელემენტარულად ქუჩაზე ვთქვათ დღეს არ მოვიდა რომელიმე კონკრეტულ ქუჩაზე წყალი ან რაღაც მოკლედ, აი მთავარი ნიშანი და სტიმული ხომ ეგ არის, რომ სხვაგან კი არ რეკავს, რეკავს ტელევიზიაში, ჩემთან დღეს წყალი არ მოდის, რაღაც ტონი არის ხომ ზოგჯერ ისეთი, რომ გეგონება ჩვენ ვართ თავის ბალკანების უფროსი გონია და ნუ მსგავსი ტიპის ვთქვათ საკითხებით, მაგრამ
Ну, ყოველ შემთხვევაში ეს არის ის რაღაცა. ეს ადამიანზე იმედები, ეს არის რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. რასიც აქვს ჩამოხალთ, ну, ჩამოვალთ, რა თქმა უნდა, ხა ზოგჯერ არის, რა ვთქვა, შეიძლება იმ ტიპის პრობლემაც არ იყოს, რა ვთქვა, აუცილებლად ზოგჯერ გვითქვამს, რა თუ მიმართე ჯერ და იმან თუ იცის, რა ვთქვა, ან უარი თუ გითხრან რაღაც. აი, არა, პირდაპირ შენთან რა რაღაცა შუამავლის როლში გამიდივართ ხოლმე. შეიძლება შემთხვევაში ზუსტად ეს არის ის, რის გამოც მე ხვდები, რომ ღირს ნამდვილად იმ წვალების იმ რაღაცა ტექნიკის სიმწირის, ფინანსების, თქვა, ცნობების წვეთის ფასად მაინც იმუშავ. საყვედურების მოსმენის ფასად, რა, ეს ხარ, ის ხარ, ასეთი ხარ, ისეთი ხარ, მაგრამ თავი მაინც ის არის, რომ ნუ შენ საქმეს აკეთებ. ძალიან სიყვარულს იმსახურებ. რა თქმა უნდა, მაგობა ყველას. ძალიან სიამოვნებს განსაკუთრებით ჩემ კოლეგებთან ერთად. რაღაცა მე სხვანაირად ვგრძნობ თავს ამ სტუდიაში დღეს. მოკლედ სამწუხარო ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. მე დიდ მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ გადაცემაში მოგზანებისთვის. კიდევ ერთხელ თქვენ და თქვენ ყველა თქვენ კოლეგას და პრინციპში ჩემ კოლეგასაც მივულოცავ ტელევიზიის საერთაშორისო დღეს. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ მეცხრე არქის დირექტორი მაია იველაშვილი, ამავე ტელევიზიის ჟურნალისტი თიკო კურტანიძე. ეს იყო სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი, რომელიც სამხრეთის კარიბჭეს ეთერში პარასკევობით გადის. სწორედ ამიტომ მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით.